დიმანტი. ანუ გამარჯობა, პატრო ლაშომიდა. ლაშავა. ჩვენ გეკავშირდებით ონლაინ აუქციონიდან RageG-დან და სადიმყოფებით რომ RageG ონლაინ აუქციონიდან. iPhone-თან დაკავშირებით ალბათ, ხო? კი. და სადიმყოფებით რომ გადმოგცეთ თქვენი კუთვნილი ნივთი. მე ხა უყოფები ქალაქ რუსთავში. დიახ. და თქვენ დაახლოებით რამდენ ხანში შეძლებთ თუ უკვე რუსთავში? დაახლოებით 1 საათში ვიქნებით თქვენთან ქალაქში. ქალაქი მერია თან ვიქნები მე და მანჩესტერში. კი ბატონო, კარგი დროებით აგოლოდეთ. კარგი. დიდი მადლობა ყველა შემოქმედებისთვის და თქვენ და რა ყოველთვის. კარგი, კარგი სტანდარტები. აბა, ეს.